Израиль. Сахамцев оромлис мимарт, мачорис чвен, картолеби гансекутребит, автованебас вермалавт. Განვითარებისა და სიმამაცის მაგალითი 21 საუკუნეში. Ქვეყანა, რომელიც მტრულ რეგიონში საკუთარი სახელმწიფოებრიობისთვის გადარჩენას ყოველდღიურ რეჟიმში ცდილობს. Ფორმულა ჟურნალისტი ნარიტა ჩხაიძე ისრაელში მიმდინარე მოვლენებს ადგილიდან აშუქებს. Სპეციალურად დროებისთვის სწორედ იგი მოგვიყვება, როგორ ცხოვრობენ ომსა და მშვიდობაში, ამჯერად ქართველი ებრაელები. Шедегат хвалазе мета дазаралда. А кеден дахло бит худ километрши газа сектория. Кенки кадрши шегидлия. Да и наход иериши шедегат дазиане були сахли. Эртикурис ганмало баши. Чун схвада схва калакши мим хопе водит. Да адгило бриви картуле би маги хобиан. Рогори хом матуис ганмлили комплекти стертмети дре. Эрос тавид таухаро да тавид. Гангаши ромодис, айс шемугват. Фунгер. Эс аратарепс араперс. Шудабис дацва, миссия оджахис эрт-эрти цэврис миссия. Ме вар Нино Курцикидзе, джарискацис деда, да амахеваром чеми шуили израилис цина фронтис хазе ивтис. Нетания, халаки садат Нино Цхоров, схели цердилизган мошоре бита. Тумца Сахаро гангаши сигнали, акац хшира диртвеба. Сага мой хода десет дайц хода бомба, чем патара гого и хомарто сахши, да чем упроси гого, и да сам сахуши. Да, рагата элуи сестрафит гамму варди, исмирека са телефонши сирена месмис, ирис, деда дрозе моди сахши, равкнара гавак это. Да, рогура хмурчи сакши нам туда тармаксов, за тут мы тут чабат мукрал диарами. Я тут та сирени с чарту из дрос, рогур сакем типа могут оде, сау тебе тут на гадму соли кави, да гаме чере бина. Макана гадму соли кави, да тут соли кави да, а сюда кат да им паре бина, та уже хели. Макрам да тут мы онда вертите, да мы свергаке тест. Айс родесец берет ими его, курсе бигаяра, да мия ничес, туане берет и роменцали сама хварис. Роли вет гиданве, а гапт хилебен геубне биян, ак специал курсе бсгади хар, гаставлиян ибритула цау барс, да, ама станер тат родесец баши школаши дадис. Айс сулис куэтеба, ром самшо было дайцван, рарис джари, рарис форма, рогори сиамах иарис, ром шен джарис кациян, джарис калихар. Амаз кинергавен баушобидан. Зогадат сама хварис родесац джарис форма гацуя. Ме твитон микурс ратом укур сакартолос радган, твитон сакартоло омгамовлили квекана арис. Да, колас залиян каргат гуахсос, ме пирадат патара вигавдат залиян каргат махсос абхазетиса сама чаблосоми. В
Ребекка Бен-Давити Израильში უკვე 11 წელია ცხოვრობს. Მისი ოჯახის ორი წევრი წარსულში ჯარში მსახურობდა. Ქართველები ზოგადად ძალიან უყვართ Израильში, საერთოდ ქართული კულტურა. Ბევრი ადგილობრივი ებრაელი ჩამოდის საქართველოში. Израильში არაფერი არ არის, ეს უდაბნოში გაშენებული ქვეყანა და ანუ ჩვენთვის ნებისმიერი მაგალითად წყალი იქნება თუ მიწას ყოფერი უნდა საიდან მე ანუ გვეპოვა და ის საქართველოს ეს რესურსები არის ბუნებრივი და მათთვის ძალიან უჩვეულოა ამ ყოფის ერთ ზონაში ნახა. Ребекას ოჯახს ბათიამში პატარა ქართული კაფე აქვს, სადაც ტრადიციული კერძების დაგემოვნებაა შესაძლებელი. აჭარული ყარქანიან, ყველა იცნობს აჭარულს. Лига Бухмани студентия და უნივერსიტეტის საერთო საცხოვრებელში ცხოვრობს. Მისი ოთახი ის თავშესაფარია, სადაც განგაშის შემთხვევაში თავსაფარებენ. Როდესაც შევდივართ, პირდაპირ აქედან შეუძლია მეზობლებს შემოვიდნენ. Ისრაელის პოლიციაში მსახურობენ უამრავი არაბი, ქრისტიანი და ასე შემდეგ და ანუ მეგობრებიც არიან და ოჯახებიც კიდევაც, რომლებიც არიან შერეულები. Და რა თქმა უნდა, ანუ პირად მდგომარეობაში სულ სხვა. Და მე არის უკვე პოლიტიკური ალბათ ესეთი მდგომარეობა, რომელიც ძალიან ძნელდება. Იმიტომ რომ რა თქმა უნდა, თუ ხარ არაბი, რომელიც ცხოვრობს იერუსალიმში და არის ისრაელის მოქალაქე, მაგრამ შენ გაქვს ნაცესავები ხაზაში, ეს ყველაფერი ბევრად უფრო მძიმდება. Და ვთქვათ პირადად მე, ვისაც ყავს უამრავი მეგობარი ისრაელის ჯარში, ეს უკვე რა თქმა უნდა იწევს რაღაცნაირ კონფლიქტს და კამათებს. ისრაელში ცხოვრებას აქვს რაღაცნაირი ფასი და მაგაში გამოხატება, რომ ხანდახან არის აი ეს პერიოდები და რა თქმა უნდა ებრაელების ისტორიაში ეს არ არის ეს პირველი რთული პერიოდი. Შემეცადეთ გვეჩვენებინა ქართველი ებრაელების თვალით დანახული 11 დღიანი კონფლიქტი. Ამის ცხრობას იმ ქალაქიდან ვასრულებთ, საიდანაც მოვლენების განვითარება დაიწყო. ახლა ისრაელში სიმშვიდეა, თუმცა ვითარები გაზაბვის მოლოდინში ცხოვრება ამ ქვეყნის მოქალაქეების ყოველდღიურობის ნაწილია.